პანამის დროში თუ მოძრაობ ნეიტრალურ წყლებში, რომ რაღაცა ვცდილობ რომ დაუძვრე ამ სანქციებს დავახციო. სანქციებს დავახციო ძალიან განვიცდი ამ სანქციების ამბავს და რაღაც მე მაინც გადავრჩე ესე ვთქვათ რა. ხო დღეს რითი მინდა დავიწყო ხა ეს გადაცემა რომ პირველ რიგში ამერიკასთან ურთიერთობა უფრო რაღაცნაირად წინ წავიდა და ნახეთ ჩვენ დღევანდელი ამბავი რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსთან კონსტრუქციული ურთიერთობისკენ ისწრაფვის. ძალიან მაგარი ამბავია ეს და თუმცა ხალხი დაბნეულია, ეხა ვერ გაიგო რა ხდება, იმიტომ რომ კომენტარებიც დავათვალიერე ამასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი კომენტარი ესეთი წავაწყდი, რომ ვეღარ ვიგებ, უნდა გაგვეხარდეს თუ უნდა გვეწყინოსო რა და პირდაპირ ვიტყვი რა, რომ უნდა გაგვიხარდეს ეს ამბავი, რა თქმა უნდა, რაც მე თოქს დავიჭერთ ქვეყნებისას, ხო და მით უმეტეს ესეთი იმპერატიული ქვეყნებისას, როგორც ამერიკა და თუნდაც ჩინეთი და თუნდაც რუსეთი, მით უკეთესად ვივაჭრებთ ყველასთან, სამივესთან რა და ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდება სახელმწიფო ინტერესების დათმობის ხარჯზე. აქ არის ყველაზე უფრო მთავარი რა, ასე რომ ყველანაირად, აი როგორ გითხრათ რა, აი როგორც ახლა ამ ეთერში ვზივარ და თქვენ გელაპარაკებით, ისემჯერა ამ ამბის, რომ ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება რა და ესე ვთქვათ, ის შიშები, რომელიც არის ხო დღეს, თუნდაც კი დღეს შეიძლება ყველაფერი მოხდეს ისეთი სიტუაციაა, რომ პროვოკაციულად ვიღაცამ ისროლოს, ვიღაცას დააბრალოს, მერე რომ არ მისვიო რა. ანუ მაგათი მიზანი არის ის რომ რაც უფრო მეტი ქვეყანას ჩაითრევენ ამ ომში და გაუგებრობაში, ეხლა რომ უფრო მოედოს ცეცხლი ყველაფერს, მაგრამ ძალიან ფრთხილად, ძალიან კარგად მივდივართ ჩვენ ამ კუთხით, პრაგმატულად, აზროვნებით, რა თქმა უნდა და ზუსტადაც აი ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების. ხო, აი ზოგი იძახის ის, რომ თქვენ ბოლო-ბოლო deep states ებრძვით თუ ელაპარაკებით. ამერიკაც ებრძვის deep states, მინდა გითხრათ რაღაც კუთხით რა. კი ბატონო, ესე არის და ეს deep state-თა ბრძოლა რომ დაიწყეს, ამის მაჩვენებელია, რომ USAID-ები და ესენი დაიკეტა რა. ასე რომ ტყილა გადააობთ ამ deep state-ზე. ეს დავალება გაქვთ თქვენ რომ აბუჩათ აიგდოთ ეს სიტყვა და დავალება გაქვთ რომ ეს ყველაფერი ესე ვთქვათ შეთქმულების თეორიებად მონათლოთ, მაგრამ ვიცით თქვენი ამბები ყველა ძალიან სპეციალურად ურტყავთ ახლა ამას ვითომ გადაობთ. მაგრამ ყველაფერი ისე იქნება თქვენ თვითონაც დაინახავთ ამას საქართველოს როგორც ჭირდება რა და მის ინტერესებს როგორც ჭირდება და არავითარ შემთხვევაში საქართველოს ინტერესების დათმობის ხარჯზე. აი ხა განახებთ რა, ხალხი უნდა დაისაჯოს ვიზით, სხვა არაფერი ჭრის, ფაქტია. ეს სიტყვები ეკუთვნის ნინო ლომჯარიას, რომელიც ამ წუთებში სხვა თანამოაზრეებთან, მათ შორის ნაცმოძრაობის ეგრეთ წოდებულ ახალი გაერთიანების წევრებთან ერთად გერმანიის ელჩთან იმყოფება. ой, მე რა ცხენის სახი აქვს ჩემი, აი არ ვიცი მეტი რა, აი არ ვიცი რა. ვაიმე, თქვენ თვითონ შეაფასეთ რა, ეს თუ არ არის ისა რა ქვია, მოღალატეობრივი ამბავი რა, მე არ ვიცი ამას რა დავარქვა, სხვა რა შეიძლება რომ თავის ქვეყნის და ხალხის წინააღმდეგ ადამიანი აი რას როგორ არ ჩალიჩობს, კაროჩე რომ ლიჟბი ხელისუფლებაში მოვიდეს და თავისი ეს სოროსისეული ნაგავი მოიყვანოს ისევ რა. რომ ქართულ ხალხს ამოხადოს სული წამებაში რა. ნინო არ გამოგივა ეგ ამბავი არა. ცხენოში დამიჯერე რა. ან ჯორცხენოში. სულ ერთია ეგ ამბავი და ის მეორე ნახე, მეორე ის ოქრო სათვალეში მოკლედ არ ვიცი რა.